მოგესალმებით, მივესალმოთ ჩვენს მაყურებლებს. გოგოებო, ბიჭებო, ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს სამუშაოდ ავტომობილი. ოჯახისთვის და ძირითადად ტაქსებისთვის. ვინაიდან ჩვენ ძალიან ბევრი ავტომობილი შემოვიყვანეთ ტაქსებისთვის და მომხმარებელი ძალიან ბევრი გვყავს, გადავუწყვიტეთ, რომ ჩვენ დაგვიმატებია ცოტა უფრო იაფიანი ავტომობილებიც. აი დღეს მაგალითად ავიღოთ ტაქსები, ხო? ეს ტაქსის მძღოლები 99% ტაქსის მძღოლები არიან ჭკვიანები. ისე ადამიანი ტაქსზე ვერ იმუშავებს. არ აქვს მნიშვნელობა რაიონიდან არის თუ ქალაქიდან არის, ტაქსის მძღოლები არიან კარგი ადამიანები, გამოცდილი ადამიანები, გამოცდილი მძღოლები და მე ვთქვი და დღესაც ვიმეორებ. ani ტაქსის მძღოლები მილიარდელები არ არიან. ტაქსის მძღოლები აი ამ ტაქსით ინახავენ ოჯახს და ამიტომ უნდა ძალიან დიდი ხელი შეწყობა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ავტომობილი მივცეთ ნორმალურ ფასში, კარგ ფასში, დაბალ ფასში და სახელმწიფოსაც რამდენჯერ ვთხოვეთ, რომ აი ეს ბანკები რაღაცნაირად დარეგულირდეს, მაგრამ ჩვენ გვესმის სახელმწიფო ზოგიერთი ჩინოსანია თუ ვინც არის, როგორ ავიჭროვებს ამ ტაქსის მძღოლებს. და ეს მალე ითქმება ხვალ ზეგ. თან ტაქსის მძღოლები ჩვენ თითქმის ყველას ვიცნობ მთელი საქართველოს ტერიტორიაზე ვინც მუშაობენ, ხო? ჩვენი მეგობრები არიან. რაღაცა ცოტა ხომ უნდა დაეხმაროთ, როგორ შეიძლება რასაც შეულობს ყველაფერი იქ მიიტანოს, ხო? თან მანქანა ნაქირაები. თან აქ ამდენი პროცენტი გადაიხადე. ზოგს ყველაფრის უფლება აქვს, ზოგს არსაციარულის უფლება აქვს. ეს ცოტა არის, აი როგორ არის ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა. საქართველოში ესე არ უნდა ხდებოდეს. ეს უნდა დარეგულირდეს და საშუალება ქონდეს ყველას, რომ შეიძინოს ავტომობილი და იმუშაოს ჩვეულებრივად, ხო? ეს კომუნისტებმა მოაგვარეს 40 წლის უკან. მოგვარებული იყო 40 წლის უკან, იყო ტაქსის ატეკები და მუშაობდნენ. ახლა ტაქსის ატეკები ბიჭებმა შექმნეს, რაღაცა პატარა პურის ფულს შეულობენ და გეუბნებიან, რომ იცი რა, ახლა მოდი და მაინც და მაინც ის მანქანა იყიდე. იმისგან იყიდე და 30 და 35% უნდა იხადო. ეზო შენთვის იმუშაოს ამგასმა ესე არ გამოვა. აქედან გამომდინარე ახლა ჩვენ რა გვინდა? ჩვენ ყველა მისის ტაქსის მძღოლმა რომ საუკეთესო მანქანები გვყავს და რაც შესაძლებელია